Არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით პრეტენზიები აქვთ მარნეულშიც. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები შემაჯამებელ ოქმებში არსებულ დისბალანსზე საუბრობენ. მათ თითქმის 67 უბნის ოქმი გაყალბებულია, რადგან დოკუმენტში წერია, რომ ხმა 528 ადამიანმა მისცა, ხოლო ცენტრალური საარჩევნო კომისიის ოფიციალური მონაცემების მიხედვით ადგილზე 828 პირი გამოცხადდა. ხელისუფლების ოპონენტები მონაცემების გაბათილებას მოითხოვენ. Ჩვენ ვხედავთ იმას, რომ დღეს არსებობს კონკრეტული დანაშაული, ეს არის სისხლის დანაშაული, რომელიც აყალბებს პირდაპირ საბუთს, რომელიც არის მოსახლეობის ნება მარნეულის მუნიციპალიტეტში და არა მარნეულის, მარტო მარნეულის მუნიციპალიტეტში, არამედ საქართველოში ამ გაყალბების სერია გრძელდება. მიუხედავად მარნეულის ჩატარებული ტოტალური გაყალბებისა, როდესაც ოქმები დაითვალეს, ქართული ოცნების შტაბში უკვე იცოდნენ, რომ მათ არ ყოფნიდათ ხმები, რო პირველივე ტურში დამთავრებული იყო არჩევნები, ეს შინოდათ მეორე ტურში გადასვლის და ამიტომ დაждდეს შემდეგ და ოქმები გადააკეთეს. ქართული ოცნება და ცენტრალური საარჩევნო კომისია არის ერთი ჯაჭვი, რომელიც ერთად მოქმედებენ არჩევნების გაყალბებაში. Მარნეულში საოლქო კომისიამ 67 უბნის ოლქის მონაცემების სავარაუდო გაყალბებასთან დაკავშირებით სხდომა მოიწვია. Ჩემი კოლეგა გიორგი კვიჟინაძე ჩაგვერთვება რეგიონიდან, რომელმაც მოისმინა განცხადებები, რომელიც გაკეთდა შეხვედრის დასრულებამდე. გიორგი, პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. Diye xopusul sotaknisin damtarda marneulşi saulko komisis. Xudoma sadet sore tamuzda meşude ubnis okmis gakalbe bisak itxzem çelobdrenda gadet kotile basul sotaknisin miyes. Rogor çün tüsaris tsunobili gakalbe buli okmi çanat sudat sinasari okmi sadet araris ciprebi gazerdili martueli gundis majorita robis kandidati zaur dargalis. Sasar geblot rogor opozisis armadgene bi çün tansa ubarşi ambobenk komisis tamuzda meşude უბნის კომისიის წევრები ამბობენ, რომ მათ არ აქვთ ინფორმაცია თუ როგორ მოხდა ციფრების არევა და ვინ ჩაწერა ოქმში არასწორი ციფრები. ოპოზიციის წარმომადგენლების თქმით უკვე საკითხზე გამოძიება დაიწყო, თუმცა მათ არ აქვთ მოლოდინები, რომ ობიექტურად წარიმართება გამოძიება და დამნაშავეები დაისჯებიან. 67 უბნთან დაკავშირებით სტომაზე საოლქო კომისია მაღიარა, რომ ოქმი იყო გადაკეთებული და განკარგულებით მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოხდება ბაზაში ჩანაცვლება პირველადი ოქმით. არის სისხლის სამართლის დანაშაული და ესე ადვილად, რა თქმა უნდა, ვერ გამოძვრებია, მოუწევთ კანონის წინაშე პასუხისგება. Საოლქო კომისიის თავმჯდომარე მარნეულში ანა ილურიძემ სხდომის დაწყებამდე გააკეთა მედიასთან კომენტარი. მისი თქმით, მასაც აქვს ინფორმაცია 67 უბნის ოქმის გაყალბებასთან დაკავშირებით და სწორედ ამ მიზნით მოიწვიეს სხდომა და სხდომამ უნდა გადაწყვიტოს უკვე თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, გაბათილდება თუ არა აღნიშნული ბიულეტინ. თუმცა, როგორც უკვე გითხარით, ცოტა ხნის წინ დამთავრდა სხდომა და გაყალბებული ბიულეტინი ოქმი ჩანაცვლა და წინასწარი ოქმით. 61 უბანზე აქვთ აყენებული ოპოზიციას, რომ გაბათლიოს. მოგმართეთ, თუ კი რამე არის. ჩვენ ახლა ვართ განცხადება საჩივრების განხილვის რეჟიმში. ამიტომ განვიხილავთ, თუ კი სადმე იყო რამე უზუსტობა და შესაბამის გადაწყვეტილებებს ვიღებთ. ჯერ სხდომა ჩაინიშნა, განვიხილავთ ამ საკითხს და მერე დეტალურად გეტყვით ყველაფერს. ქართული ოცნების ოპონენტები აცხადებენ, რომ გარდა 67 უბნისა, არაერთ უბანზე დაფიქსირდა მსგავსი შემთხვევები, როდესაც არასწორი მონაცემები იყო შემაჯამებელ ოქმში, ასახული და დისბალანსი არდგებოდა. ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები კიდევ 61 უბნის გაბათილებას მოითხოვენ, თუმცა რა გადაწყვეტილებას მიიღებს საოლქო კომისია, ეს ჯერჯერობით უცნობია.